დოქტორი პროფესორი ქალბატონი მანანა ტაბიძე გვესტუმრა სტუდიაში. მოგესალმებით ქალბატონო მანანა. დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენი თემა ასეთია: ასაკის სასახო ქართულსა და კავკასიურ ენებში. ქალბატონ მანანა, აი ჩვენ ასაკი და ენა როგორ უნდა გავიგოთ ეს დასათაურება? ჯერ მოკლე განმარტება მოგვეცით ამ თემის, შემდგომ უკვე დეტალურად ვისაუბროთ ამ თემაზე და მაგალითებიც მოვიყვანოთ, რომ უფრო გასაგები იყოს და ნამდვილად. კეთილი, მინდა გითხრათ, რომ ადამიანის სოციალური ყოფის ყველა მახასიათებელი ფაქტობრივი ენობრივი თვალსაზრისი ძალიან საინტერესო გახლავთ და მოგეხსენებათ, ადამიანის ცხოვრებაში ასაკს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ამიტომ გასაკვირველია, ორი კუთხით შეიძლება ენამ, ენათმეცნიერებამ ეს ასპექტი იკვლიოს. ერთი არის ასაკის მიხედვით, როგორ მეტყველებენ ადამიანები, და მეორეა თვითონ ენა, როგორ ასათაურებს, როგორ ასახავს, ასე ვთქვათ, თავის თავში ასაკობრივ გრადაციებს და განსხვავებებს ადამიანთა შორის. ნებისმიერი ენა ამ თვალსაზრისი ძალიან საინტერესოა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ქართველებს და კავკასიელებს მაინც გვაქვს გარკვეული პრეტენზია, რომ ჩვენ ასაკის მიმართ გაცილებით მგრძნობიარეები ვართ, შეიძლება ვიდრე უფრო ჩვენ სინამდვილეში ხშირად მოტრიალე ევროპული ენები, და ამასთანავე მიგვაჩნია, რომ ასაკის ყველა კატეგორიის მიმართ მეტი პატივისცემა გვაქვს, თუმცა ჩვენ თანდათანობით ეს კრიზისულ ეპოქაში შევდივართ, რომ პატივისცემის საკითხი რაღაცნაირად ყველაფერს დააკლდა და მათ შორის ალბათ ასაკსაც. ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, შეგვიძლია დღევანდელი საუბარი ავაგოთ, რასაც მოვასწრებთ ყოველ შემთხვევაში ჩვენს ფორმატში. აი მაგალითის სახით რომ მოგვიყანოთ, ქალბატონო მანანა, აი რა იგულისხმება, როდესაც საუბრობთ, რომ ასაკის მიმართ ქართული ენა არის უფრო მგრძნობიარე და კავკასიური ენები? აი მაგალითად, ნუ ყველა კავკასიური ენის მაგივრად, რა თქმა უნდა, მე გამიჭირდება საუბარი, მაგრამ ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ეს გარკვეული ერთიანი ტენდენცია კავკასიაში და როგორც ჩანს, ეს ზოგადი კულტურული ცივილიზაციური ერთობა რამდენადაც არსებობს და ამიტომ მსგავსია ვითარება. Ну, უფრო გავბედავ ქართულზე საუბარს და მინდა გითხრათ, რომ ახლა დაუშვათ ჩვილობის ასაკიდან მოყოლებული, აი სიყმაწვილის, ანუ ახალგაზრდობის ასაკამდე ძალიან ბევრი ლექსიკური ერთეულია, რომელიც აი ამ ასაკობრივ სხვაობას, ეს მოზარდი, მაგალითად ყმაწვილი, არა ჭაბუკი, ახლა არის კიდევ ძალიან საინტერესო მეტაფორული, აი ეს კვიცივით რომ დახტის მაგალითად, ანუ შედარება იმ ბუნებრივ სამყაროსთან, რომელიც გარს გვაკრავს და რომელიც თვითონაც თავისი ახალგაზრდულობით, ესეთი გაზაფხულური ტემპერამენტით კიდევ შეეფერება ასაკობრივ კატეგორიებს. და ასევე მინდა გითხრათ, რომ სადღაც 30 წლის ასაკიდან ქართული ენა იწყებს მოზრდილი ადამიანების, ასე ვთქვათ, ჩამოთვლას, ჩამონათვლას, და აქ არის უკვე ჭარმაგი მაგალითად, არა მოწიფული, შეღერებული, მაგალითად სიტყვა მოხუცამდე ძალიან დიდი გზა არის ხოლმე გასავლელი, თუმცა მერე თვითონ მოხუცის კატეგორიაშიც არის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ხანდაზმული, არა ასაკოვანი, ხწოვანი, უფრო ნეგატიური მსგავსი, მიხრწნილი და უშუალოდ, არა ახლა ასევე არის ბებერი, მოხუცი, ბებრუხუნა, დედაბერი მაგალითად, ბერი კაცი და სხვა. ახლა ის მომთხოვნელობაც, რომელიც არის გარკვეული ასაკისთვის შეუფერებელი გზევებისა, ხო არ არის კარგი, რომ მაწვილი მაგალითად ბერიკაცივით საუბრობდეს, ან პირიქით ბერიკაცის, ხო ზედმეტი მოჭარბებული სიმკვირცხლე შეიძლება გამახიზიანებელი იყოს. აი ხა ჩვენ ზუსტად ვთქვით, ეს ჭაბუკობდეს, ანუ გაზმნავების უნარი, რომელიც ქართულს აქვს, იმიტომ რომ თვითონ ის აგლუტინაციური ენაა და თავისუფლად ეპყრობა სხვადასხვა ფუძეს და ძირს, აგრეთვე გვაძლევს შესაძლებლობას აი ეს ჭაბუკობდეს ფორმა მაგალითად გამოვიყენოთ. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ასაკობრივ მგზნობიარობას წარსულში ჩვენ უკეთესად ვიაზრებდით, როგორც ჩანს. ხა როდესაც არის
ავთანდილის შესახებ მაგალითად ჯერტ უწერული სადარო ბრომინას. ხო, აი ეს ჯერტ უწერული, მაგრამ ის უკვე არის არა სპასპეტი და ზეამირ სპასალ არის, ანუ რომელსაც უკვე თავისი მიჯნურობის თავგადასავალი ეწება ამ პერიოდში და ამდენად ეს უწერული ადამიანი სრულიად სოციალურად მომწიფებული და ჩამოყალიბებული, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ თანამედროვე ვითარებაზე ვერ ვიტყვით. სწორედ იმან რომ აი ეს სოციალური აქტიურობა ასაკების მიხედვით შეიცვალა დროთა განმავლობაში და მინდა ვთქვა რომ განსაკუთრებით მე-20 საუკუნესა და აი ჩვენ დროში მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში ალბათ უფრო გამოიწვია ის რომ უფრო გამსხვილდა ასაკობრივი გრადაციები. ამიტომ ახლა ამბობენ მაგალითად უფრო იურიდიულ და საკანონმდებლო ტერმინებს, რომელიც არასრულწლოვანი მაგალითად არის, რომელიც რაღაც გარკვეულ კატეგორიაში შეიძლება მოხდეს, ვიდრე ან ამბობენ ზოგადად ბავშვი. თუმცა ახლა ჩვენ ვხუმრობთ ხოლმე, რომ ჩვენთან ბავშვობა ძალიან განხანგრძლივებულია, თუმცა ეს განხანგრძლივებაც სოციალური ასპექტი გახლავთ. ახლა საბას ლექსიკონში არის ასეთი მაგალითი, როდესაც ის ხანს განმარტავს, ის ამბობს, რომ აი ხანიო, ეს არის უსასრულო, ანუ რომ უთვლადი, ამიტომ ეს არის გრძელი ხანი ან მოკლე ხანი, რომელსაც საათობრივი აღნუსხვა არ აქვს, მაგრამ დიახ, მაგრამ აი როდესაც ჟამს ვიყენებთო საბა ამბობს, ასე დროსო ჩვენ კონკრეტული დრო გვაქვს ხედველობაში, ეს არის 12 რომ გაიყოფა დღე მაგალითად, ეს არის მისთვის მაგალითად ჟამის კატეგორია. ისევე როგორც ჩვენო ვიტყვით, აი ამ მეფის ჟამს ასე ხდებოდა. ანუ ეს არის კონკრეტული ხელისუფლების პერიოდი და რაც შეეხება ხანი, ის უფრო ზოგადია. ახლა დღევანდელ დღეს მე ვიტყოდი, რომ პირიქით არის, არა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ჟამს ვამბობთ და ჟამთა აღმწერელს ან რაღაც, იქ უფრო გულისხმობთ დროის განუსაზღვრელ მონაკვეთს და რაც შეეხება ხანი, აი რახნისაა მაგალითად, არა ჩვენ შეკითხვაში, როდესაც არის, იქ სრულიად კონკრეტული პასუხის მომლოდინენი ვართ, ძალიან თუ გძლათ. არა, არა, რა სხვა, პირიქით ძალიან საინტერესო. ქალბატონო მანანა, აი ჩვენ ესეთი ფრაზებიც გვაქვს ქართულში, თქვათ გადატანითი მნიშვნელობით, როცა ხმარობთ ხოლმე, როდესაც ვამბობთ, რომ აი თქვათ წყალი პატარის არის, პატივიეცი ჩემს ჭაღარას, თუ მოხუცის ჭაღარას. აი ჩვენ თვითონ ვაწესებთ ხო რაღაც ეტიკეტს, ნორმას. ჩემი ტყუილის დაიჯერება? ჩემი დიახ, იმხნისა ვარ, დიახ, დიახ. ხო, აი ეს თავისთავად კარგი იქნება იმ გაგებით, რომ გასაკვირველია ენას, როდესაც აქვს ასეთი მგზნობიარე თემების მიმართ თავისი დამოკიდებულება, სამეთყველო ეტიკეტის დაწესებაც შეუძლია. ეს გარკვეულად ნორმების სახით არის, ქცევის ნორმებია, რომელიც ენობრივად არის ფიქსირებული. ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ წყალი პატარისაა და უშუალოდ ეს ახლა ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ერთი წელი რომ არის განსხვავება ადამიანებს შორის, ისინიც ამბობენ, რომ წყალი პატარისაა. მაგრამ ხო, ეს უფროს უმცროსობის ეს მხარე, როდესაც უფროსი უფრო დიცულოვანია და უფრო ითვალისწინებს აუცილებლობებს მართლა პატარის მიმართ რაღაცის დათმობისა, ძალიან კარგად ჩანს აი ამ სამეთყველო სიტუაციაში. სადაც არის მაგალითად, რომ ჭაღარას პატივი უნდა სცენ, ან მაგალითად უფროს კაცს ხომ არ ვკადრებდი, არა ეს გამოთქმა, რაც მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ შეიძლება დღეს ცოტათი მოიკოჭლებს, იმიტომ რომ ხო, აი მე ვფიქრობ, რომ როცა ჩვენგან მიდიან ფრაზები, მათთან ერთად მიდის ის ხსოვნა, რომელიც ამ ფრაზების ჩამოყალიბებას თავის დროზე ხელს უწყობდა და შეიძლება კარგი იქნებოდა სალექსიკონო სწავლებაში, ბავშვებისთვის ლექსიკა ფრაზეოლოგიის სწავლებაში. სწორედ აი ეს ასაკობრივი ეტიკეტის ამხსნელი ქართული გამოთქმები რაღაცა სპეციალურად ჩართულიყო კიდევაც სასწავლო პროცესში. ხა მე გაგახსენებთ გრიგოლ ორბელიანს აქვს რა თავსა ეხვევა, არვით ქალი მამას მოხუცსა. ხო, აი ეს შენი ეს ალერსი თავსა ეხვევა, ალერსია. ხო, აი ეს განსაკუთრებული სიყვარული ასაკოვანი მამის მიმართ ქალიშვილისა. არა, ხო, აი გარკვეულად ლიტერატურულ ფორმაში არის გადმოცემული. შეიძლება სწორედ აი ასეთ პასაჟებზე აქცენტები გაკეთდეს კიდეც, იმიტომ რომ
ასეთი მაგალითი შემიძლია დავასახელო. სტუდენტები მყავდნენ ინგუშები, იყო ასეთი პერიოდი ჩვენთან, ასეს მათ ქართულს ვასწავლდით 90-იანი წლებისთვის და აი ამ პერიოდში ეს ახალგაზრდები სტუმრად იყვნენ ჩვენთან ვაჟები და ხო ჩემი მეუღლე და მე თვითონაც ახალგაზრდები ვიყავით 90-იან წლებში გაცილებით, მაგრამ რამდენჯერაც ოთახში ამ სუფრიდან წამოდგა ან გავიდა მე შემობრუნდა და იმდენჯერ წამოიშლებოდა ეს ხუთი ასე ვთქვათ ხო ალვისხეები ბიჭები იდგნენ და ჩვენ მართალი რო გითხრათ ვერ გავიგეთ უცე და მე გული დაგწყდა რომ ვერ გავიგეთ იმიტომ რომ ჩვენი რეალობისთვის ეს უკვე აღარ იყო დამახასიათებელი ეგო თქვენობითი ფორმაცო შეიძლება განვიხილოთ ამაში იმიტომ რომ მაინც უფროსი შეიძლება დავუშვათ ხშირ შემთხვევაში ეს ხდება ასაკეთ უფროზე მშობლის თაობაზე ბებე ბაბუს თაობაზე ან შეიძლება დავუშვათ სამსახურებრივად უფროზე ანუ მაინც როგორც უფროსის გამოხოტელება ხო თქვენობითი ფორმა ხო მაგრამ ახლა თქვენ სამსახური ახსენეთ იმწუჩი გამახსენდა რომ ეს სოციალური ვალდებულება არ არის შინაგანი მოთხოვნილების გამო ეს მაგრამ მორევალენტის განხილვა ხო და ამასთანავე მინდა გითხრათ რომ ქართული კულტურისთვის ადრე არ იყო დამახასიათებელი მაინდამაინც ეს თქვენობითი ფორმა მაგრამ მას უძღოდა წინა ასე ვთქვათ მიმართვითი ფორმა ეს იყო მაგალითად ძიაკაცო დედი არა აი მაგალითად აპაჩემო ან რაღაცა ანუ აი ჩემო ბატონო ჩემო რომელიც მე შენობითი მიმართვის კომპენსირებასაც იძლეოდა ასე თქვა წინსრებით და ამიტომ უკვე მე შენობითაც რომ მიემართათ ადამიანს ეს უზრდელობა არ იყო. ნუ მე მინდა ვთქვა რომ ახლა დღეს რა თქმა უნდა ზიაკაცო და ბატონო ჩემო არა მარტო აღარ არის მიღებული, თუმცა შეიძლება ვთქვა რომ მაინც ჩვენი სოფელი მეტნაკლებად ამ ჩვენ ფორმებს ინარჩუნებს, მაგრამ ჩვენთან მაინც არის ეს ბატონო და ქალბატონო. ა კარგი ფორმა ბერიკაცი ბერიკაცი ხო თუმცა სხვა ხო მაგრამ აი ბერიკაცოს თქმა მაგათად მიმართვისას შეუძლია ისევ ბერიკაცს ახლა თქვენ ყაზბეგის გაგახსენებთ იქ არის იყუჩე ბალღო ხო ახლა ეს ბალღო არც ისე ბალღია მაგრამ რამდენადაც მისი გამოცდილება მისი სოციალური სტატუსი არ იძლევა უფლებას იმ შელოს ისეთ კატეგორიებზე რომელზედაც შელობენ ასე ვთქვათ უფრო ჭარმაგი ადამიანები ამიტომ აი ბალღოს იყენებს ორად ეს არის აგრეთვე ეტიკეტური მიმართვა, ანუ ადგილი აჩვენა. შენი ადგილი. აი ხევის ის ყაზბეგზე გამახსენე, ხევისბერიც ხო მიუთითებს რაღაც გარკვეულ ასაკის და გამოცდილების ადამიანს. დამსახურების შეიძლება. იქ უფრო დამსახურების, იმიტომ რომ ეს ბერი ხო თლათ მარტო ასაკობრიობას არ გულისხმობს ალბათ სასულიერო ფიგურაც გახლავთ, მაგრამ ისეთ არის საქმე. თვითონ აი ეს ინსტიტუტი, რასაც უხუცესთა საბჭოები ერქვა, ჩვენი გამოკითხვით აი კავკასიელ ხალხს რო ვეკითხებით, მაინც და მაინც არ არის ძალიან დიდი ასაკი. ეს ადამიანებიც უხუცესთა საბჭოში შეიძლება ჩვენ რომ 40 წლის ჯეილი გგონია, ხო? აი შეიძლება სრულიად ამ თაობის ადამიანი უკვე უხუცესთა საბჭოს წევრი იყოს, თუმცა რასაკვირველია დიდი ასაკის ადამიანები უფრო ჭარბობენ. ამიტომ მოგეხსენებათ ჩრდილოეთ კავკასიაში ეს ინსტიტუტი არსებობს. და კიდევ თუ შეიძლება ვიტყვი, ახლა თვითონ მეცნიერება როდესაც იკვლევს ასაკს და მათ შორის ენათ მეცნიერებაც, ის ამბობს, რომ სადღაც 70 წლის ასაკიდან ადამიანს ეტყობა მეტყველებითი დაბრკოლებების გამოხატვა. მართალი ეს არის სავალდებულო, მაგრამ ამ პერიოდში უკვე შესაძლებელია თავი იჩინოს, მაგალითად შეყოვნება მეტყველებაში, სიტყვათა ძებნა. ძალიან ხშირად როცა სპეციალისტები განსაკუთრებით მედიცინის ან ფსიქოლოგიის დარგების წარმომადგენლები სწავლობენ ასაკს, ისინი დარღვევებს ეძებენ და ენათმეცნიერებს აქვთ ასეთი მოსაზრება, რომ ნუ ვეძებთ განსხვავებულობაში დარღვევას, არამედ ვარიაროთ, რომ ასაკობრივი მეტყველება ეს არის ისეთივე სოციალური მეტყველება
მეტყველება, როგორც არის დარგობრივი მეტყველება, როგორც არის ჟარგონი მაგალითად, როგორც არის დიალექტური მეტყველება, იმიტომ რომ ახალგაზრდების მეტყველებაში აი ყმაწვილი ახალგაზრდების არა ჩვენ რომ თინეიჯერებს ეძახით ჭარბობს მაგალითად ნოვაციები, იმიტომ რომ მათ ეს ხიბლავთ და მათ ძალიან უნდათ რომ კაფიოდ გაემიჯნონ წინა თაობას და თქვან რომ ისინი უფრო პროგრესულები არიან. თუმცა როგორც კი ისინი აი ამ ადრეული სიყმაწვილის ასაკს გადააბიჯებენ, უკვე იწყებენ კლასიკური ფორმების ძიებას და ასე ვთქვათ ინტელექტუალიზმების შემოტანას. და სადღაც 35 წლის ასაკიდან მიჩნეულია, რომ იწყება უკვე აი იმ სტილის დაბრუნება, რომელიც გახლავთ აი კლასიკური სამეტყველო სტილი, ნუ ლაპარაკი ახლა უფრო ინტელექტუალურ წრეებზე, რომლებიც აკონტროლებენ თავიანთ მეტყველებას. და რაც შეეხება თაობებს მაგალითად შრომელი ადამიანების იმ თაობებს, რომლებიც სოფლის მეურნეობასთან არიან დაკავშირებული, იქ ასეთი მკვეთრი არ არის სხვაობა, იმიტომ რომ თვითონ ის შრომის კატეგორია ადამიანის ჩაბმიდანვე თაობათა შორის კავშირს ამჭიდროვებს და ის რაც ჩვენთვის აი იდეალურია და ნატურა მიღწევის თვალსაზრისით ტრადიციული ასე ვთქვათ საყოფაცხოვრებო სივრციდან გამოსული ადამიანებისთვის ძალიან დინამიკურად მიმდინარეობს. სამწუხაროდ აი დავასრულოთ ისეთ სიამოვნებით გისმენთ რომ ალბათ იქებ გაგვეგრძელებინა მე ბევრია კიდე იქებ გაგვეგრძელებინა სხვა დღეს სხვა რომელიმე პარასკევს კიდე იმიტომ რომ მართლაც ძალიან გული მწყდება რომ ასეთი საინტერესო თემა ვერ ამოგწურეთ ამ ჩვენს დიდი მადლობა საოცრად სასიამოვნო საუბრისთვის დიდი მადლობა დიდი მადლობა ქალბატონ მანანა შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ქალბატონი მანანა ტაბიძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში